Premier Ministry Vachnadzianshi, Ivano Merabishvili, Stikhiis Gan, Dazaralebul Tsiklaurebis, Ojakhs Estumra, Tsiklaurebis Setqvam da Klarishkhalma Mnishnelovnad Dazarala Stikhiam, Matsakh Sakhuravi, Akhada da Mtkhianad Gaunadgurdas Mosavali. Premierma Tsiklaurebis 5 punktiani Gegma Gaatsno, Romotsats Khelisupleba Stikhiis Shedegebis Salikvidatsio da Atare. Premieris Khelisupleba Kakhetan Ertat Mteli Kveqnis Mashtabit, Soplis Meurneobis Ganvitarebaze Gansakutrebul Quradgebas Gaamakhiles Radgas Khartuli Produktsiis Akhali Bazrebi Ishneba. Ivano Merabishvilma Asave მადლობა გადაუხადა იმ ადამიანებს, რომლებიც კახეთში სხვადასხვა რეგიონიდან ჩავიდნენ და ადგილობრივებს ეხმარებიან. ეგეთები ისი სამდგომარეობაში. იქიდან დაიწყო და კახეთის თავი იმდენად არ არის გაფუჭებული და ზღარმა, ხო? ძიახ ვაშლ თამარი. აი, ისე დაპირახა და ვერ უყურებს. ვერ შეგობა, ვერ შეგობა. ორივე სახა რა? დიახ, ორივე. გამომა. შეიძლება ხულოდა არის. ხო. ეს აჭარლების ბრიგადა ეს არის, ყველგან სადაც აჭარლი ბრიგადა, სადაც ყველგან ქოჯორში იყო გოში ომის შემდეგ. ამდენს ჩვენას ხდება სტატისტიკა და ვიცით რომ სტატისტიკა და როგორ ზენელებს ხალხის ფსიქოლოგია. როგორ ზენელი ახახი. მე უნდა შევხედოთ ხო? ხო, მისაღამოჩამი. მისაღამოჩამი. ეს პიტოპი აკადაიარა, ხო? ხო, სადაც ცენტრი. სახში იყო და დაბრუნდა. დედაა ქერჩამო. ხო, არა, დაზიები. ოკეი. აი, დაიჭერა მოიყვანს. მაშინ აისახე, თვითონ თუ რომ გამოცვალო, ვერ დაკნობოზე და ეს ახალი ჩერგო ვერჯობია თუ აი თან. არა, არა. ამას გაზაფხულზე ახლა ვერ გავსვლა. აგრონომებთან იყავი მოიყვანე და ახლა ვერ გავსვლა დარივალებს. ზე ჩაუვარდება ფინიკიტა და სიცხეთა, ცისაც გაახმოსო და შეიძლება გადავჭრათ, აი ახლა დაახლოებით. გაზაფხულზე მარტისთვის. ხო. გადავჭრათ და ამოიყაროს გაზაფხულზე. აი ამით შეიძლება. ესეც რამდენიმე პროცენტია. ჩანს რომ შეიძლება გაიხსნას. ზოგიერთი შეიძლება გაიხსნას, ხო? ზოგიერთმა კი რა შეიძლება მასიურად, აი ძირები საღიად თქმის. თუ გაიხარა ამით, დაიხარებს ისე 860 ძირი მაქვს მე. უნდა აღადგინოთ, უნდა აღადგინოთ, იმიტომ რომ ეს რა უმუშავე ჩვენ უკრაინაში გატანის სქემა. მაგრამ რა იმუშავოთ, თუ არ მოვიდა მოსავალი, მე საქართველოს საგოღოს ხარ. აქ ვაშლოთამა, ხო? კი, ვაშლოთამა. მე რა არის, რომ უკვე ხალხმა რომ დაიწყო ეს შარშან შარშაცინ უკვე რომ ნახა რომ აზრია კრა ვენახის მოვლასაც ატმისაც წელს ხალხი რომ ადრე 4ჯერ წამლიდა ხო დღეს წელს 6ჯერ 7ჯერ შეწამა ეგრე არის ყველა მოსავალი მაგარი ესეთი მოსავალი არ აქვს ახეთ ესეთი მოსავალი ყველანაირი ხილი მოვიდა ადრე ტიტული ხომ ეზობურეს იმენ გადმოდიოდა რომ დაინახეს რომ სხვა კიდურის გამოჩდა იმიტომ აეწია ფას იმიტომ როცა გამოჩდება რომ მარტო იქ არ არის წაგება და სხვაგანაც არის წაგება, როცა კონკურენცია ჩდება, იმ წუთში ფასი მაღლა იწევს. ჩვენი მიზანი ის კი არ არის მარტო გატანა. რომ გამოჩდება, რომ ასე ვთქვათ, სხვაგანაც გადის, უკვე ასე ვთქვათ, იმის იმის ტყვეობაში აღარ ახარ რა. სტიმული მოგოთით ახლი და ცხოვრება დაგვეწყურა. მოგეთ უფლება აღარ აქვს, ესე იგი, ეს იმის ხო? ხიმა წავიდეთ. არ უნდა გავჩედეთ. აი ხალხი წამოვიდა, მეატორე სახლებს. ხუდები წამოვიდა, აი კაფეები უნდა. მე თან დააჭიროს და მე რაღაც იქნება, ჩვენ უნდა წავიდეთ. და რა თქმა უნდა ქუთაისიდან ჩამოედით რომ ამსახურებით ამ სახლებისთვის სახურავები უკეთებინა მეხმარებით სტიფით დაზარერებულ ადამიანებს რომ თავში საფარში იყვნენ ხულიდან ჩამოვედით უნდა დაგეხმაროთ სტიფით დაზარერებულ ხალხს ხურავთ სახლებს ჩვენ აქ დავინახეთ მაგი უკვე დიდი უბედურება არის და ამისათვის ვეცდებით რომ ყველანაირად არ დავიშუროთ ჩვენი ძალღონენ და დავეხმაროთ ამ. ჩამოვიდეთ ხოლოდან დაჯილდოებულ მოსახლეებს და სახმარებლად, რადგან ვალია ჩვენი რომ დაჯილდოებულ მოსახლეებს დავხმარებოდით. გურჯაანის რაიონის სოფელ ვაზის უბანში იმყოფებოდა ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ ჭიაბერაშვილი სტიქიისგან დაზარალებულ მოსახლეობას შეხვდა და მათი პრობლემები მოისმინა მინისტრმა ადგილობრივებს სალიკვიდაციო ღონისძიებების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდა. რასაკეთებენ ამას? არა, უფრო. კი, ახლა დავიწყებ. მადლობა, ძალიან მადლობა. არა, პრობლემა, მაგას ექსაქტურად უფრო მოგვარებული. დარიხთით 1 წელიწად. მადლობლებია. ესეთი ახლოს.
არცერთი თავრობის წარმომადგენელი, არცერთი ადამიანი. ეს არ არის საროდრული ესე ხახდე როგორც ქვეყნაზრუნას. მე ძალიან დიდი კმაყოფილი ვარ აი ახლა დენ თავრობის. მე მოვესწარი ჯავანძეს დროც იყო შევანაძე. ეს ხახი ხახდე ეს ეთიკა თავრობის. დიდი მადლობელი ვარ. ამდე რამე საკეთეთ. ყველაფერს აღიწყოს აკეთებენ. რა არის დაზარალებული, გაჭირვებაში გვეყმარებია, შემოგვიტანეს შაქარი, ფქვილი, ზეთი, მოგცეს შხამქი ქიმიკატები, დიზელის საწვავზე ტალონები მოგცეს, გვეხმარებია, გამოყოფილია ტრაქტორები. თილიდან რეგიონის მასშტაბით სურსათის დაარიგება დაიწყო. მთავრობის გადაწყვეტილებით სასურსათო პაკეტს თიქის შედეგად დაზარალებული ყველა ოჯახი მიიღებს სასურსათო პაკეტთან ერთად მოსახლეობას აგროქიმიკატები და საწვავი ურიგდება. სოფლის მეურნეობის სამინისტრომ 10000 ოჯახს უკვე გადასცა მცენარეთა დაცვის საშუალებები, ასევე გაცემულია 100000 ლიტრი დიზელის საწვავი. ვირიგეს მთავრობა მოხცა და მეორე წლის გადარჩება უკვე. ეხლა რომ მოვწამე მეორე წლის ორის წელსო ხედავთ 80% დასაწყვილია წესაჭრია არ იქნება. კახელების დიდმა ნაწილმა დარიგებული საწვავის საშუალებით საკუთარ სასოფლო სამეურნეო ნაკვეთებში ტექნიკით უკვე იმუშავა. გამოიყენეს ასევე აგროქიმიკატებით და შეწამლეს ვენახი. სტიქიით დაზარალებულები ამბობენ, რომ შესაძლოა შეწამულმა მცენარეებმა ნაყოფი მომავალ წელს მოისხას. სოფლის მეურნეობის სამინისტრომ 10000-მდე ოჯახს უკვე გადასცა მცენარეთა დაცვის საშუალებები. ასევე დარიგებულია 100000 ლიტრი დიზელის საწვავი. თავრობის ეს ინიციატივა ხელ გადარჩენილი მოსავლის შენარჩუნებას შეუწყობს. სახლჭეს მიყენებენ, აგერ ფქვილი მოგვიტანეს, კიდევ კვირდებიან სხვადასხვა დახმარებას, შხამქიმიკატები მოგცეს. ჩვენ დავდივართ ყველა სახლში, დავდივართ ყველა კორპუსში, სადაც მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები, ვინაიდან დავაკვირდეთ, ნახოთ კიდევ რა საჭიროებები აქვს ხალხს იმისათვის, რომ პრომეტად პროტექტურად გამოიყენოთ ის ძალები, რომელიც მობილიზებული არის დღესდღეობით. ბრაზილიიდან რეგიონში საკვე პროდუქტებსაც არიგებენ. სხვადასხვა უბნებზე ახალგაზრდებით დაკომპლექტებული სპეციალური ჯგუფები მუშაობენ, იმისთვის, რომ სურსათი ყველას შეხვდეს. სურსათის დარიგება კახეთში ხვალად გაგრძელდება. აი ამ გაჭირებაში აი გეფიცები ყველაფერსო. კრედიტი მაქვს პენსიაზებულ ფუნქციონერებს სამთვე და მისიათ მაძლეს მაღაზია. ხო და აი ეს ახლა ჩემთვის იცი რა არის. აი უმაღლესი ჯილდო. სამი დიდი კმაყოფილი ვარ ამ. პატარა ერთი ორი კაპიტისა რომ დაგეხმარება ადამიანი, ეგაც ხუთი მნიშვნელობა აქვს. ნავა რიგებთ ნობათებს, ნობათში შედის ორი ბოთლი ზეთი, შაქარი და მაკარონი. აბსოლუტურად ყველა ვურიგებთ, ანუ თელავს მთლიან მოსახლეობას. კახეთში ბუნებრივი აირის მიწოდება უკვე ორი დღეა შეუფერხებლად მიმდინარეობს. რეგიონში ელექტროენერგიისა და სასმელი წყლის მიწოდებას თითქმის უკვე მთლიანად აღდგა. სტიქიამ ყველაზე მეტად ელექტროგადამცემი სადენები დააზიანა. ამიტომ რეგიონში მათი აღდგენითი სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. ფაქტობრივად ცელავში ახლიდან კეთილი დაზარალებულ კახეთის რეგიონში ინფრასტრუქტურის აღდგენითი სამუშაოები დღესაც საგანგებო რეჟიმში გრძელდება. ადგილზე რეგიონებიდან ჩამოსული სამშენებლო ჯგუფები მუშაობენ. მიმდინარეობს დაზიანებული სახურავების შეკეთება და საცხოვრებელი სახლების დიდი ნაწილის თავიდან გადახურვა. შველვალ მარტვილიდან მოვედით, ეხმარები დაგ. სამოჟამედის ყველაფერი კარგად. სასამშენებლო საწარმო. ეს სახლი ფიანა გადახსენი და ხურავთ თავიდან. რომ არა ეს დახმარება, მე ვერანაირად ვერ შევძლებდი ამის გაკეთებას. სახლის აგე ხედავთ როგორ გაუბედურებულია ჩემი სახლკარი. და უღრმესი მადლობა, ვინც ჩვენი გაჭირვება, ჩვენი ზარალი მიიტანა გულთან. ჩვენ დეპუტატები ბუნებრივია ხალხთან ვართ, საზოგადოებასთან ვართ და ამავე დროს ვაკვირდებით და პრაქტიკულად საზედამხედველო ფუნქციას ვასრულებთ იმასთან დაკავშირებით, თუ სად რაკეთდება და რა არის კიდევ გასაკეთებელი. სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო სამუშაოები კახეთში 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს.